ეს წმინდა ნიკოლოზის ტაძარია. ჩუღურეთში მდებარე ქართული მართლმადიდებლური ეკლესია, რომელიც ისტორიული ცნობებით მე-19 საუკუნის დასაწყისში ძველი ტაძრის ნანგრევებზეა აგებული. პლატონ იოსელიანის ცნობით აქ ტაძარი დიდუბიდან ლეკების თარეშის გამო აყრილი მრევლისთვის აშენებულა. ჩუღურეთის წმინდა ნიკოლოზის ტაძარი თბილისის 1800-იანი წლების გეგმაზე ჩუღურეთის ეკლესიის სახელითაა აღნიშნული. ჩუღურეთში მდებარე წმინდა ნიკოლოზის ტაძარი ძველი ქართული გუმბათოვანი საეკლესიო ხუროთმოძღვრების ერთ-ერთი უკანასკნელი ნიმუშია. თავდაპირველად ეს ტაძარი უგუმბათო ყოფილა და ჯვარის გამოჩინების სახელს ატარებდა და დღესდღეობით ტაძრის ამშენებელი დეკანოზი პეტრე იმნაძე ამავე ტაძრის ინტერიერში სვეტთან არის დაკრძალული. წმინდა ნიკოლოზის ტაძარი 1856 წელს განაახლა გააფართოვა დეკანოს პეტრე იმნაძის შულმა, ასევე დეკანოსმა იოანემ, რომელიც ამავე ტაძრის ინტერიერში არის ამ ადგილას დაკრძალული. ეკლესია საქართველოს პირველმა ეგზარქოსმა მიტროპოლიტმა ვარლამმა წმინდა ნიკოლოზის სახელზე აკურთხა. 1861-1863 წლებში იოანეს ძემ დეკანოსმა პეტრე იმნაძემ ტაძარს გუმბათი დაადგა. ეს ტაძარი კიდევ ერთხელ განახლდა და გაფართოვდა მე-20 საუკუნის დასაწყისში, ამავე ტაძრის მოძღვრის სოლომონ შოშიაშვილის თაოსნობითა და მრევლის შეწირულობით. ეკლესიის განახლებისათვის საჭირო სამუშაოები 1901-1902 წლებში საქართველოს ეგზარქოსის ალექსი პირველის ნებართვით მრევლის შემოწირულობებით განხორციელდა. როგორც წყაროებში წერია, ნანგრევები იყო და ნატაზრალზე აშენაო ბაზილიკური ტაძარი პეტრე იმნაძემ და თუმცა აი მანამდე როგორი ტაძარი იყო ან რა ამაზე ჩვენ ცნობები არ გვაქვს. მოგვიანებით 1856 წელს უკვე მისმა ვაჟმა დეკანმა იოანემ იმნაძემ ამანაც ტაძარი ესე ვთქვათ განაახლა, გაამშვენა, გუმბათი დააშენა და გაკორწილათ რაღაცა აი კლავები გააფართოვა და უფრო ჯვარგუმბათოვან ბაზილიკას დაამსგავსა ტაძარი, ყველაფრით ამ დროს გამშვენდა და ამ დროს ეკურთხა თავიდან. ჩვენ ეკლესია ჯერ კიდევ რუსეთის საეგზარქოსოში შედიოდა და იმპერატორი ნიკოლოზ პირველის სახელზე, მის საპატივსაცემოდ წმინდა ნიკოლოზის სახელზე იქნა ნაკურთხი ტაძარი. მე-20 საუკუნის დასაწყისში, დაახლოებით 20-იან წლებში, წინამძღვარმა სოლომონ დეკანოზმა სოლომონ შოშიაშვილმა თავისი მრევლის შემოწირულობით და ამ თავიანთ სახსრებით უკვე კიდევ უფრო მეტად განაახლეს ტაძარი, მიაშენეს აი ეს გარეთა მკლავები, რაც არის ეთყობა კიდეც რომ დააკვირდებით, მე ფასადსაც აგურის განსხვავებულია, აი ეს მიაშენეს, კიდევ უფრო მეტად გაიზარდა მოცულობა ტაძრის და უფრო მეტად შეიმკო. ამის შემდგომ უკვე კომუნისტურ პერიოდში, როდესაც დევნა დაიწყო, რეპრესიები წამოვიდა და როდესაც ეკლესია უკვე იდევნებოდა უღმერთო კომუნისტების მიერ, უკვე ტაძარი გადაკეთდა, დაიხურა თავდაპირველად, მერე გადაკეთდა საწყობად, აქ ფირებს რაღაცებს ინახავდნენ. 60-იან წლებში იყო ქორეოგრაფიული სტუდია გახსნილი ამ ტაძარში. 1980-1990-იან წლებში ტაძართან დაარსდა სამრევლო სასწავლებელი. მკვლევარები ვარაუდობენ, რომ სწორედ ჩუღურეთის წმინდა ნიკოლოზის ეკლესიაზეა საუბარი ცნობილი საზოგადო მოღვაწის ვლადიმერ ახმეტელის მოგონებებში, სადაც აღნიშნულია, რომ წმინდა ნიკოლოზის ეკლესიაში ჩატარდა ყრილობა, სადაც საუბარი იყო საქართველოს ეკლესიისათვის ავტოკეფალიის აღდგენის აუცილებლობის შესახებ. ვლადიმერ ახმეტელი გადმოგვცემს, რომ ამ შეხვედრას მრავალ ცნობილ ადამიანთან ერთად დაესწრნენ მაშინდელი დეკანოზები კალისტრატე ცინცაძე და მარკო სტყემალაძე, ასევე ილია ჭავჭავაძე. მე-19 საუკუნის ბოლოს წმინდა ნიკოლოზის ეკლესიასთან სამრავლო სკოლა დაარსდა, რომელიც სწორედ ამ შენობაში იყო განთავსებული. ამ სამრავლო სკოლის შენობაში 1905 წელს ჩატარდა ყრილობა, რომელშიც მონაწილეობდნენ ავტოკეფალიის აღდგენისათვის მებრძოლი ადამიანები, მათ შორის ილია ჭავჭავაძე, და სწორედ ავტოკეფალიის აღდგენისათვის საჭირო მოქმედებები იყო განხელული ამ შეკრებაზე. დღევანდელი წმინდა ნიკოლოზის ტაძარი ჯვარგუმბათოვან ეკლესიას წარმოადგენს. გუმბათი კედლის შვერილებს ეყრდნობა. ტაძრის დასავლეთ მკლავზე მდებარე კარიბჭე გუმბათქვეშა სივრცისკენ ფართო თაღითაა გახსნილი. თავდაპირველი ვიწრო პასტოფორიების გვერდით 1900-1902 წლებში მიშენებული დამატებითი სათავსებია. ეკლესიის ძველი ნაწილი ბრტყელი ქართული აგურითაა ნაშენი. აღმოსავლეთ ფასადზე აგურის წყობაში დიდი ჯვარია გამოყვანილი.
სამხრეთისა და ჩრდილოეთის მკლავები, რომლებიც მეოცე საუკუნეში დაემატა ტაძარს, განსხვავებული ევროპული აგურითაა ნაშენი. მათ გაფორმებაში მე-11 მე-13 საუკუნეების ქართული ეკლესიების საფასადო დეკორის ელემენტებია გამოყენებული. ტაძრის სახელწოდება ისტორიულ წყაროებში რიყის წმინდა ნიკოლოზის სახელით გვხვდება. ეს განპირობებული არის იმით, როგორც მკვლევარი თემურაზ ბერიძე აღნიშნავს, განპირობებული არის იმით, რომ როდესაც თბილის შემოუერთეს ჩუღურეთი, აი ეს უბანი, რომელშიც მდებარეობს ეს ტაძარი და ასევე ძველი კუკია, ძველი ავჭარის გზის სიახლოვის გამო ეწოდა, გზის ნაწილს ეწოდა, ესე ვთქვათ, რიყის ქუჩა, დღევანდელი ხეთაგუროვის ქუჩა და სწორედ ამით იყო განპირობებული ის ფაქტი, რომ ტაძარს ეწოდა წმინდა ნიკოლოზის, რიყის წმინდა ნიკოლოზის სახელობის. ტაძრის ეზოში არსებობდა წმინდა ნიკოლოზის სახელობის საეკლესიო სასწავლებელი და როგორც მკვლევარები აღნიშნავენ, ვლადიმერ მეტრეველის მოგონებებში სწორედ აი ამ სასწავლებელთან დაკავშირებით არის საუბარი, რომელშიც ის იხსენებს, რომ ჩატარდა ავტოკეფალიისადმი მიძღვნილი ყრილობა. ეკლესიის მოწყვლის სოლომონ შოშიაშვილის მოწვევით წმინდა ნიკოლოზის ტაძარი 1901-1902 წლებში თბილისელმა თვითნასწავლმა მხატვარმა გიგო ზაზიაშვილმა მოხატა. საყურადღებოა წმინდა მეფეების, თამარისა და დავით აღმაშენებლის, ასევე წმინდა ნინოსა და აბო თბილელის ფრესკები. ტაძრის შიდა ინტერიერი და მისი განახლება დაკავშირებული არის გიგო ზაზიაშვილის სახელთან, რომელიც გახდათ, ესე იგი, ნიკო ფიროსმანის ძალიან ახლო მეგობარი და მისი მოწაფეც სწორედ მხატვრობის კუთხით და აი თამარ მეფის და დავით აღმაშენებლის ისევე როგორც სხვა ფრესკებიც, რომლებიც წარმოდგენილი არის ტაძრის შიდა ინტერიერში, სწორედ მის სახელთან არის დაკავშირებული. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით წმინდა ნიკოლოზის ეკლესიისათვის ხატები თბილისის სხვადასხვა ტაძრებიდან შეგროვდა. მათგან აღსანიშნავია 19 საუკუნის რუსული ხატები, მაცხოვრის წმინდა ნიკოლოზ საკვირველმოქმედის, ვედრების ხატი იესო ქრისტეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა და იოანე ნათლისმცემლის თანხლებით. საქართველოში კომუნისტური დიქტატურის დამყარების შემდეგ ეს ტაძარი დაიხურა და ღვთისმსახურება აქ აღარ აღესრულებოდა. მოგვიანებით 60-იანი წლების დასაწყისში ეს ტაძარი გამოიყენებოდა ფირფიტების საწყობად, მოგვიანებით კი აქ განთავსდა ფოლკლორის თეატრი. სწორედ ამ ტაძრის შენობაში იმართებოდა ფოლკლორის თეატრის წარმოდგენები და უშუალოდ სცენა მოწყობილი იყო ამბიონზე. და სწორედ ამ კრახელობის გამო თეატრის დას მუდამ თან სდევდა განსაცდელი. 1911 წელს ეკლესია დეკანოსმა გრიგოლ გოცირიძემ საკუთარი სახსრებით აღადგინა და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით ტაძარში ღვთისმსახურება განახლდა.